გამი რამდენიმე სიახლე ზემიდან გესალმებით. ჩემი დღევანდელი ვიზიტის, სუბიჩი ვიზიტის მიზანი არის პოპულარიზაცია გაუწერო, გაუწიოთ თქვენ თქვენთვის, თქვენ ამ საზოგადოებაში, რასაც დღემდე საზოგადოება ჰქვია, ისეთ პროგრამას, სახელმწიფო პროგრამას, რომელსაც ჰქვია პროფესიული სასწავლებლის ჩარიცხვის პროგრამას. რომ მე რომ მაგალითად ცოტა დრობეული დრო რომ მქონდეს, ხო, დამერწმუნდა, რომ პირადად მე დიდი სიამოვნებით ჩავაბარებდი მებაღეობა მეხილებ, იმიტომ რომ მიყვარს რა. ან იგივე პაურობა. შვიდ სპეციალობაზე მიღება, მაგრამ სექტემბრისთვის გვექნება დაახლოებით 17-მდე სპეციალობაზე მიღება. სტატისტიკას რო გადახედავ, უკვე მიდენი კონკურენცია, მაგალითად შემგებლობაზე, დურგალზე, ფილამწყობზე, ბუღალტერზე. დემონტა საარსებო წყაროების სააგენტო აგრძელებს ინფორმაციულ კამპანიას და ჩვენი დღევანდელი ზუგდიდში ჩვენი დღევანდელი ჩამოსვლის მიზანი არის პროფესიული სასწავლებლების პოპულარიზაცია დემონ საზოგადოებაში. როგორც მოგხსენებათ, პროფესიული სასწავლებელი 2013 წლიდან სწავლა არის უფასო, მაგრამ დემონტა საჭიროებების კვლევიდან გამომდინარე დავინახეთ ჩვენმა სააგენტომ იმის საჭიროება, რომ დემონ მოსახლეობას ჭირდებათ გადაადგილების ხარჯები. და სწორედ ამის გამო 2016 წლიდან ჩვენ ამ პროგრამას ვახორციელებთ და ვახორციელებთ 2016 წელს მხოლოდ და მხოლოდ სოციალურად დაუცველი ბავშვებისათვის და მათ უფინანსებდით ან ტრანსპორტირების ხარჯებს, ან ბინისქირის ხარჯებს. ამ წლიდან 2017 წლიდან გადავედით არა მხოლოდ სოციალურად დაუცველ ბავშვებს ვაფინანსებთ, არამედ აბსოლუტურად ყველა დევნილს. ეს არის მიმართულებები, რომლებიც ძირითადად ხელს უწყობენ იმ განვითარებას იმ სტუდენტების, რომლებიც არიან ასევე სოციალურად დაუცველები, რომლებსაც არ შეუძლიათ თანხის გადახდა ამა თუ იმ სასწავლებელში, ბაკალავრზე თუ მაგისტრზე და ასე შემდეგ, ასევე დევნილები არიან. ჩვენს უნივერსიტეტში არის რამოდენიმე პროგრამა, რომელიც არის გათვლილი ისეთ მოსახლეობაზე, ისეთ ადამიანებს, რომლებიც უშუალოდ დამოუკიდებლად ვერ იხდიან გადასახადს.